საერთაშორისო ფეხბურთის მართველმა ორგანომ გამოაქვეყნა ანგარიში, რომლის მიხედვითაც ზაფხულის სატრანსფერო ფანჯრის დროს 11000-მა ფეხბურთელმა გამოიცვალა კლუბი, რაც 4.8%-ით გაზრდილი მაჩვენებელია წინა წელთან შედარებით. მსოფლიო მასშტაბით გუნდებმა ისტორიაში მეორე შედეგი დააფიქსირეს, 6.4 მილიარდი დოლარი დახარჯეს ტრანსფერებზე, საიდანაც 5.48 მილიარდი ევროპის კონტინენტზე მოდის. ყველაზე მხარჯველი საფეხბურთო ქვეყანა ინგლისია 1.6 მილიარდი დოლარით, რომელმაც გასულ წელთან შედარებით ხარჯები 15.5%-ით შეამცირა. და ეს ყველაფერი ნოტინგემ ფორესტისა და ევერტონის სანქციებითაა გამოწვეული, რომელთაც ფინანსური დარღვევების გამო ეროვნულ ჩემპიონატში ქულები დააკლდათ. თითქმის განახევრებულია საუდის არაბეთის სატრანსფერო შედეგებით, შარშან თუკი საუდელებმა 875 მილიონი დახარჯეს, წელს ამ ეტაპზე 431 მილიონი აქვს გადახდილი ტრანსფერებში, თუმცა აღმოსავლეთში სატრანსფერო ფანჯარა ოქტომბერში იხურება. ინგლისელები ასევე ლიდერობენ განხორციელებული ტრანსფერების რაოდენობითაც, ჯამში 526 ფეხბურთელი გადაბარგდა ნისლიან ალბიონზე და მოთამაშეების უმრავლესობა ბრაზილიიდან და პორტუგალიიდან იყო. ასეთ მოცემულობაზე გავლენა ცხადია ევროპის ჩემპიონატმაც მოახდინა, სადაც თავის გამოჩენის შედეგად ბევრი ფეხბურთელის კარიერული მიმართულება შეიცვალა. მოკლედ დღეს გასული ზაფხულის ხუთ ყველაზე ძვირადღასხვისებულ ფეხბურთელზე მოგიყვებით. მეხუთე ადგილი ჟოაო ნევეში, 60 მილიონი ევრო ბენფიკადან პეეჟეში. ნევეში მხოლოდ 19 წლისაა და მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ ფეხბურთელად ითვლება. მისი ტრანსფერი უშუალოდ პეეჟეს პრეზიდენტის ნასერ ალ-ხელაიფის მოთხოვნა იყო, რომელიც ნევეშის ტალანტის დიდი თაყვანისმცემელია და ახალგაზრდა შემტევით მხოლოდ პროგრესისკენაა მიმართული. პორტუგალიელის განმარტებით პარიზელების მთავარ მწვრთნელ ლუის ენრიკეს სწორედ ისეთი იდეები აქვს, რომელიც მის თამაშს შეესაბამება და ამ ფაქტორმა კიდევ დამატებითი სტიმული მისცა პეეჟეში, რომ გადასულიყო. ამ დროისთვის ჟუაოს 4 საგოლე გადაცემა აქვს შესრულებული და მისგან კიდევ მეცელოდებიან. მეოთხე ადგილი პედრო ნეტო, 60 მილიონი ევრო, ვულვერჰემპტონიდან ჩელსიში. ჩელსის რიგებში უკვე იმდენი ფეხბურთელი ირიცხება, რომ კიდევ ერთი ნამატი გუნდს არაფერს დააკლებს თუ არ არგებს. კლუბში ლამის 40 ადამიანია და ისეთი შთაბეჭდილება იქნება, რომ გუნდის მფლობელ ტოდ ბოელის არაფერი გაეგება ევროპული ფეხბურთის. სატრანსფერო ფანჯარაზე დიდი თანხის ჩადება და გამოუსადეგარი მოთამაშეების დამატება არ ამართლებს. ეს ის სპორტია, სადაც ხარისხი რაოდენობაზე მნიშვნელოვანია. მთავარმა მწვრთნელმა ენცო მარესკამ საერთოდაც შემადგენლობიდან 23 ფეხბურთელი ამოარჩია და მათ ავარჯიშებს, დანარჩენები კი განცალკევებით ემზადებიან. პედრო ნეტო ულაპარაკო ნიჭიერი ფეხბურთელია, თუმცა ტრავმებისკენ ამიდრეკილი, რადგან ბოლო 4 სეზონში 100-ზე მეტი თამაში გამოტოვა, აქედან გამომდინარე კი მისგან ბევრს არ ველით. მესამე ადგილი ლენი იორო, 62 მილიონი ევრო, ლილიდან მანჩესტერ იუნაიტედში. ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ტრანსფერია იუნაიტედისთვის, რადგან ლენი იმდენად ნიჭიერი ცენტრალური მცველია, რომ მისი დამატება მადრიდის რეალსაც სურდა, მაგრამ თავად ფეხბურთელის სურვილით ის წითელ ეშმაკებში აღმოჩნდა. სამწუხაროდ დასაწყისი ისეთი ვერ აღმოჩნდა, როგორზეც თავად ფეხბურთელი ოცნებებდა, რადგან გასულ თვეს არსენალთან ამხანაგური შეხვედრის დროს კუნთის ტრავმა მიიღო, რაზედაც ოპერაცია დასჭირდა და ბოლო პროგნოზით 3 თვეს გამოტოვებს. რაც მთავარია, საწვრთნელო შტაბსაც და გულშემატკივრებსაც მისი ძალიან ეიმედებათ, რადგან ფაქტია, რომ გუნდის უკან ახალში დიდი პრობლემებია. მეორე ადგილი დომინიკ სოლანკე, 64.3 მილიონი ევრო, ბორნმუთიდან ტოტენჰემ ჰოტსპურში. სოლანკე ძალიან იმედგაცრუებული დარჩებოდა ევროპის ჩემპიონატზე ინგლისის განაცხადში ვერ მოხვედრის გამო, თუმცა ამიერიდან მას უფრო მაღალ დონეზე მიეცემა თავის გამოჩენის შესაძლებლობა. გასულ სეზონში დომინიკმა 19 გოლი გაიტანა და დეკემბერში სულაც თვის საუკეთესო მოთამაშედ დაასახელეს პრემიერ ლიგაში. ასეთი სეზონის მიუხედავად ლონდონელები მაინც სკეპტიკურად უყურებენ ტრანსფერს, რადგან 2017-2019 წლებში ლივერპულის დონის გრანდი შემადგენლობაში ხებოდა და ეს თანამშრომლობა წარუმატებელი გამოვიდა. რაც მთავარია, სოლანკემ კარიერის რეანი მირება ბორნმუთში მოახერხა, კლუბის ლეგენდის სტატუსიც დაიმკვიდრა და ახლა 27 წლის ასაკში შეეცდება კარიერის წარმატებულ გზაზე შემოტრიალებას. ტოტენჰემი და წარმატება ანტონიმებია, მაგრამ მაინც. პირველი ადგილი ხულიან ალვარესი, 75 მილიონი ევრო, მანჩესტერ სიტიდან ატლეტიკო მადრიდში. 24 წლის ასაკში ალვარესმა ყველა გუნდური ტიტული მოიგო, რისი მოგება შეეძლო როგორც საკლუბო, ისე სანაკრებო დონეზე. მანჩესტერ სიტიში მისი კონკურენტი შეტევის ხაში ერლინგ ჰოლანდი იყო, რომლის სათადარიგო თასკამზე დასმასაც პეპ გვარდიოლა ვერ ბედავდა. შეზღუდულ დროში ალვარესი მაინც ახერხებდა თავის გამოჩენას და ხარისხიანი ფეხბურთის ჩვენებას, რის გამოც მუდმივ წარმატებას და კომფორტი ზონას სათამაშო დრო და გამოწვევებით სავსე ჩემპიონატში გადასვლა არჩია. არგენტინელის ნიჭიერებაში ეჭვი არავის ეპარება, თანაც მთავარი მწვრთნელი, ისევე როგორც ატლეტიკოს შემადგენლობის დიდი ნაწილი, მისი თანამემამულია, რაც მას ადაპტაციაში დაეხმარება. ერთი სიტყვით, ამ ტრანსფერისგან დიდ ინდივიდუალურ შედეგებს მოველით, რომელიც საბოლოოდ გუნდურ წარმატებას ში უნდა გადაითარგმნოს. ბოლოს კი ბონუსად გიორგი მამარდაშვილი, რომელიც 35 მილიონი ევროს სანაცვლოდ ვალენსიიდან ლივერპულში გადავა. დაახლოებით 5 წლის წინ ქართველი ფეხბურთელის ასეთი დონის კლუბში ტრანსფერს ვერავინ წარმოიდგენდა, მაგრამ მამარდაშვილმა ევროპის ჩემპიონატზე ნაჩვენების შედეგიდან გამომდინარე ეს ტრანსფერი დაიმსახურა. ის გახდა ისტორიაში ყველაზე ძვირადღასხვისებული ქართველი მოთამაშე და სრულიად დამსახურებულად. ამჯერად გიორგი იჯარის წესით ვალენსიაში
ვალენსიაში რჩება და მომავალი წლიდან სკაუზერებს შეუერთდება, სადაც ჯერ არ არის გადაწყვეტილი დარჩება თუ არა ბრაზილიელი კარის დარაჯი ალისონი გუნჩი, რომელიც უკვე წლებია სტაბილურად ერთ-ერთი საუკეთესო მეკარეა მსოფლიოში. ვიმედოვნებთ, რომ მამარდაშვილის ტრანსფერი სხვა ქართველი ფეხბურთელებისთვისაც გახდება კატალიზატორი, ისევე როგორც კვარაცხელიას ტრანსფერი ნეაპოლში გახდა ბევრისთვის შთამაგონებელი და ახალი ეპოქის დასაწყისი.